მითია თუ რეალობა, რომ ჰარმონიულ ურთიერთობაში კონფლიქტები საერთოდ არ არსებობს? მითია და დიდი მითი. წარმოუდგენელია, ორი განსხვავებული ადამიანი მუდმივად ერთ აზრზე იყოს. ჰარმონიულ სასიყვარულო ურთიერთობაში წყვილი ორიენტირებული არის განსხვავებულობის მიღებაზე და კონფლიქტის გადაჭრაზე, ტოქსიკურ ურთიერთობებში კი ყველა თავის სიმართლეს ამტკიცებს. მითია თუ რეალობა, რომ ღია და გულწრფელი კომუნიკაცია აუცილებელია? რეალობაა. თუმცა აქ არსებობს ერთი თუმცა, ღია და გულწრფელი კომუნიკაცია აბსოლუტურად არ ნიშნავს იმას, რომ მე ყველაფერი უნდა მოვუყვე ჩემს პარტნიორს, არსებობს პირადი საზღვრები, რომლის გათვალისწინება ძალიან მნიშვნელოვანია. მითია თუ რეალობაა, რომ ეჭვიანობა სიყვარულის მტკიცებულებაა? მითია, რადგანაც ეჭვი ანგრევს ურთიერთობას და ეჭვიანობა ნიშნავს, რომ არ არსებობს ნდობა, ნამდვილი ურთიერთობა კი დამყარებულია ნდობაზე და მიმღებლობაზე. მითია თუ რეალობა, რომ სიყვარული საკმარისია ურთიერთობის გადასარჩენად? მითია, იმიტომ რომ შეიძლება მე ძალიან მიყვარდეს ადამიანი, მაგრამ ამ ადამიანში იყოს რაღაცა ქცევები, რომელიც ჩემთვის მიუღებელი იყოს და ამის გამო ვერ ვალაგებდე მასთან ურთიერთობას.